ხო, ანუ დღევანდელი სტრიმი ეძღვნება მეგობრებო ამ ოპენინგს. 8-ში უნდა ჩამეტარებინა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შევძლე. შემოვედი დღეს და თქვენთან ერთად დავაგდოთ Ford Mustang GT500 Shelby Eleonora, რომელიც არის ჩემი ოცნება. რეალში არ მყავს და კაი ხანი არ მეყოლება, მაგრამ უეჭველი ვიცი რომ მეყოლება, მაგრამ PUBG-ში მეყოლება დღეს. მე აქ მაქვს 5016 coin-ი ძველი ოპენინგიდან, Dodge-ის ოპენინგიდან და მე ვფიქრობ თუ დაგვიგდო მეგობრებო, როგორ ხარ ლომო, საკაიფოდ, საკაიფოდ შენ როგორ ხარ ძმის გულო ჟიგულო. არ დავხარჯავ ამ coin-ებს და შემდეგი ოპენინგისთვის გამოვიყენებ. ან ვიყიდი კუპეს, მაგრამ ნახეთ მეგობრებო, ძალიან არ მინდა რომ PUBG-მ გამიცრუოს იმედი. იქედან გამომდინარე რომ არ გავიტეხე, მე ძალიან მაინტერესებს ამ მანქანის ხმა, იმიტომ რომ წესით და კანონით უნდა ქონდეს უდედის მსერავე სიხმა. აი ნუ, აი როგორ აგიხსნათ, აი ესეთი ხმა უნდა ქონდეს რა. Привет, ნათული, привет სიცოცხლე, привет. Так что, რავი, პირველი 10. Let's go! ო, ო, ო. ჰელმეტი დააგდო. წარმატებები. მადლობა ჩემო სიცოცხლე, მადლობა. თუ არა და ყველა ვარიანტში მოგვიწევს ყიდვა, მეგობრებო. ნუ ჰელმეტი ისეთი თემა, არასდროს არ ვიკეთებ სხვა ჰელმეტს, გლაციერის ჰელმეტი მაქვს სულ. იმენა აი ვაფშე არაფერს. ვაფშე არაფერს ყის. აი მაგიტო არის რომ ანუ ბევრი არ ჩამირიცხია რომ ანუ ის ქოინები მაინც ავაგროვო რაც მჭირდება. იქედან გამომდინარე რომ მაქვს ეს დედამიწული ქოინები. პროსტა რა ჭირს ამ დედა აფეთქებებს კაცო. ზმანი, რომელსაც არასდროს არ ჩავიცმევ კოლექციაში. ზმანი, რომელსაც არასდროს არ ჩავიცმევ კოლექციაშია. აუ, ანუ აი ეს ყლინჯობა რატომ უნდა, აი რატომ უნდა იყოს, ვერ ხვდები, ანუ აი ეს ჩანთაზე ჩამოსაკიდი, აი რაც ჩემ ფეხებად მინდა. რა დაოპ? Yeah, baby. Oh. მაგრამ ის მანქანა არ არის, რომელიც მე მინდა, მაგრამ დამბურძგლა. დამბურძგლა, მადლობა მეგობრო, მადლობა. არა, ამაზე არ გავჩერდებით, მე ვიცი, რომ ანუ უეჭველი უნდა დავაგდოთ GT500, უეჭველი. უეჭველი გვინდა GT500, უეჭველი. უეჭველზე უეჭველი. და 10,000 ლაიქ გავიდეთ, ავწუროთ მეგობრებო, 10,000 ლაიქი, გავწუროთ. GT500 გვინდა, GT500. მიდი შე ძუქნა შენ, მიდი აი 6 წლის განმავლობაში ხო ვიმსახურებ რაღაცა ისე დააგდო რომ არ მაწვალო შენი დედა ვატირე შენ. მიდი, მიდი, მიდი გიჟო, მიდი. პაპა, მიდი პაი გაეც. ნუ აი ისევ აი ეს აი ბრელოკი, აი ნუ აი ეს ბრელოკი რა ჩემს. თმები, რომელსაც არასდროს არ დავიფარებ. ახ, ჩემი დედას ბეცავ. ბიჭო, აი მინჭირდება, არ მინდა ყიდვა, არა, ეს დედააფეთქებული, არა, არ მინდა. GT 500, მიდი შე დედააფეთქებულო, მიდი. ბოლოს წინა, ბოლოს წინა, არ მაყიდინო. საღებავი ღადაობ? ო. ერთი წამით საღებავი. აჰა, საღებავის გადაცვლა შემიძლია. და ბოლო 10. ბოლო 10 მეგობრებო, ყველამ ხელები ესე, მამაო ჩვენო, ვინც იცით, ყველამ წაიკითხეთ, ყველამ ილოცეთ. ველოდი მუსტანგზე რო გააფრენდი. ვიცი მეგობრებო, ვიცი რო ელოდ. ბოლო 10 მეგობრებო, ილოცეთ. ჩემთან ერთად. ნახე ისევ ეს ბრელოკი, სად ჩამოვიკიდო ამდენი? არის შენი არის შენი დედამ. Fuck you PUBG, ბლია. ხვდებით რომ ჩემი ოცნების მანქანა დავაგდე? არ მიყიდია. ვინ ლოცულობდით ასე გამწარებული ჩემი დედა ვატირე მითხარით? აიმე რომელი იყავ? მე მიყვარხართ სულ ყველა ვინც ლოცულობდით. აუ ღადაო ჩემ..